ხოლო უფრო ცვლად უნდა ვისაუბროთ საფონდო ბაზრების მიმოხილვის ბოლო კომპონენტზე, უფრო ზუსტად კი სწორედ ოქროზე, როგორც უკვე გითხარით, დაახლოებით 2 კვირაზე მეტი ოქრო აჩვენებს მნიშვნელოვან გაიაფებას. ეს უკვე დიდი ხანია შესაძლოა არ მომხდარა, მით უმეტეს უკრაინაში ომის ფონზე ძვირფასი ლითონის ღირებულება სტაბილურად მაღალი იყო, გამომდინარე იქიდან, რომ მისი ისტორიული სანდოობის გამო კრიზისულ პერიოდში ინვესტორებისთვის ყოველთვის მიმზიდველია ხოლმე როგორც წესი ოქრო, თუმცა ახლა კონკრეტული მიზეზების გამო ეს მოცემულობა შეიძლება ითქვას, რომ შეიცვალა, ოქრო იაფდება და სავარაუდოდ საერთაშორისო ფასების კლება უახლოეს მომავალში ადგილობრივ ბაზარზეც აისახება. ანუ საქართველოსიც ნახავთ ფასების კლებას და ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ სწორედ ჩვენ დღეს დავით კეშელავასთან ერთად. ISET-ის უფროსი ანალიტიკოსი გახლავთ ჩვენ დღევანდელი სტუმარი. მოგესალმებით დავით და მადლობა რომ დღეს იწყებ ჩვენთან ერთად. ძალიან მოკლედ ვახსენე ის მთავარი მიზეზები, რაც შეიძლება ითქვას, რომ ახლა აიაფებს საერთაშორისო ბაზრებზე ოქროს. ხომ ეს არის რეცესიის მოლოდინი, ეს არის საპროცენტო განაკვეთების ზრდა და ასევე დოლარის მკვეთრი გაიაფება და სწორედ აი ამ ყოლაფრიდან გამომდინარე საერთაშორისო ანალიტიკოსების უფრო აქტიურად ამბობენ, რომ და არ გამორიცხავენ, რომ ოქროს ღირებულება $1700-ად ჩამოსეს, რაც პრინციპში სავსებით რეალურია, იმიტომ რომ დღეს მისი ღირებულება $1703-ია, ხომ? თუმცა მაინც მოდი უფრო ზუსტად დავრცელოთ, რომ ჩავშალოთ ის ფაქტორები, რაც ახდენს დღეს ოქროს გაიაფებაზე გავლენას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელთა დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ცოტა არ იყოს უჩვეულო სიტუაციაში ვართ, იმიტომ რომ ზოგადად რეცესია და მაღალი ინფლაცია ზრდის ხოლმე ოქროზე მოთხოვნას, როგორც რაღაც უსაფრთხო აქტივზე, თუმცა ახლა ისეთი სიტუაცია გვაქვს, რომ უფრო უსაფრთხო და მიმზიდველი დოლარი ჩანს ოქროსთან შედარებით. ამის უმთავრესი მიზეზი ის არის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში არის ძალიან მაღალი ინფლაცია, მოგეხსენებათ მაგალითად ივნისის მონაცემებს თუ დავაკვირდებით 9%-ზე უფრო მაღალი იყო ინფლაცია და ამერიკის გავსი ეკონომიკებისთვის ეს ძალიან მაღალი მაჩვენებელია. შესაბამისად, მოლოდინებიც არსებობს, რომ მომავალშიც გაამკაცრებს მონეტარულ პოლიტიკას ფედერალურ სარეზერვო სისტემამ, ცენტრალური ბანკი ამერიკის შეერთებული შტატების, რაც შესაბამისად გულისხმობს იმას, რომ საპროცენტო განაკვეთები გაიზრდება და დოლარი უნდა გამყარდეს კიდევ უფრო მომავალში, თუ რა თქმა უნდა შენარჩუნდა ეს სტატუს კვო, რაც ახლა გვაქვს. ეს ყველაფერი კი იმას მოასწავებს, რომ მაღალი საპროცენტო განაკვეთების პირობებში და ასეთი მზარდი დოლარის ინდექსის პირობებში დოლარი ერთგვარად მიმზიდველი აქტივი ხდება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რაც უფრო მაღალია საპროცენტო განაკვეთი, მით მაღალია ამონაგები და შესაბამისად დოლარის ასეთი გამყარება სხვა ვალუტების მიმართ მიმზიდველს ხდის მასში ინვესტირებას. და აქედან გამომდინარეობს ის, რომ აი ამ რთულ ვითარებაში რაღაცნაირად ინვესტორები გადაერთნენ ოქროდან დოლარზე და შემცირებული მოთხოვნის ფონზე და ასეთი მოლოდინების ფონზე ხედავთ, რომ ოქროს ფასიც მცირდება. და ასევე რეცესიაც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, ხო? აი ამ ყოლაფრიდან გამომდინარე სულ უფრო იზრდება რისკი რეცესიისა ცალკეულ ქვეყნებში, რაც თავისთავად გულისხმობს ეკონომიკური ზრდის შენელებას. დიახ, ქვეყნების უდიდეს ნაწილში არის რეცესია მოსალოდნელი, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია აქ ევროკავშირის საკითხი, იმიტომ რომ რუსეთთან მჭიდრო ეკონომიკური ინტეგრაციის ფონზე განსაკუთრებით რთული და ნეგატიური მოლოდინები სწორედ ევროკავშირს უკავშირდება და ამიტომაც ხედავთ, რომ ევროკავშირის ცენტრალური ბანკი აჭიანურებს მოკლედ ამ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას ასეთი ნეგატიური მოლოდინების ფონზე. დიახ, ჩვენ ახლა საუბრობთ ოქროს გაიაფების ფაქტორებზე და რეალურად იმ მოვლენების გათვალისწინებით, რაც ახლა მათ შორის თქვენც აღნიშნეთ, სავსებით რეალურია, რომ კიდევ უფრო მეტად ფასების კლება ვიხილოთ უახლოეს მომავალში საფონდო ბაზრების, ხო, საერთაშორისო საფონდო ბაზრებზე ოქროს მიმართულებით. რაც შეეხება თქვათ მისი ღირებულების გამყარებას, რამ შეიძლება გაამყაროს ოქრო, თუ შეიძლება რომ საპირისპირო წარიმართოს მოვლენები და რა შეიძლება მოხდეს იმისთვის, რომ რაღაც გარკვეულ სტაბილურ ნიშნულზე შენარჩუნდეს this missy passy. თავისუფლად შეიძლება რომ ეს საბაზრო ტრენდი შემოbrundes, ყველაფერი იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ იქნება ინვესტორების მოლოდინები, მათ შორის დოლართან მიმართებით, მონეტარულ პოლიტიკასთან მიმართებით და შემდეგ. ან პირველი ფაქტორი ხა რაც ჩაერთვება საქმეში არის ის, თუ რამდენად გამკაცრებს მონეტარულ პოლიტიკას მომდევნო სტომაზე ფედერალურ სარეზერვო სისტემა. თუ მაგალითად გამკაცრება უფრო მცირე ტემპით მოხდება, ვიდრე ეს პროგნოზირებულია, ეს ნიშნავს, რომ ნეგატიური მოლოდინები გაჩნდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ის
ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით და ეს რა თქმა უნდა ოქროს ფასის ზრდაზე ზრდის მიმართულებით დაასხავს წისქვილზე წყალს, მაგრამ თუ ეს ტრენდი გაგრძელდა და უფრო მეტად გაამკაცრა და პროგნოზირებულ ან უფრო მეტი ნიშნულით გაზარდა საპროცენტო განაკვეთი ამერიკის შეერთებული შტატების ცენტრალურმა ბანკმა, ეს შესაბამისად პირიქით უარყოფითად იმოქმედებს ოქროს ფასზე. და ისიც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებსაც ექმნება პრობლემები ამ სანქციების და ეკონომიკური პრობლემების და მაღალი ინფლაციის გამო, და თუ ეს დიდხანს გაგრძელდა ეს პროცესი, არ არის გამორიცხული, რომ ინვესტორები ისევ გადაერთონ ოქროზე, რომელიც ერთგვარი სტაბილური ინვესტიციის წყაროა მაშინ, როცა მსოფლიო ბაზრებზე არის ეკონომიკური პრობლემები. სანამად გლობალურ ბაზარზე და მის მდგომარეობაზე გადავალთ პროგნოზებთან მიმართებით, ალბათ განსაკუთრებით საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის. მანამდე უნდა დავაზუსტო რამდენად ახდენს დღეს მიმდინარე მოვლენები ფასთან მიმართებით, მათ შორის ანუ თუ აქვს ამ ყველაფერში წილი თავისი ოქროს, რუსული ოქროს იმპორტის აკრძალვას, ან ზოგადად რა შეიძლება ამ მიმართულებით რა მეთქვას? ამ ზოგადად ოქროს მოთხოვნა მიწოდების საკითხი ფასზე ძალიან მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ხოლმე. უბრალოდ ისიც უნდა ვთქვათ, რომ მიწოდების შეზღუდვა პირიქით გაზდის მიმართულებით უნდა მოქმედებდეს ფასზე, ამიტომ ეს ფაქტორი ახლა ამ შემთხვევაში რაღაც გადამწყვეტ ფაქტორად ალბათ არ უნდა აღვიქვათ. ხო, თუმცა საინტერესოა, დავაკვირდეთ მომავალში როგორ განვითარდება მდგომარეობა ამ მიმართულებითაც. კი ბატონო, და რა შეეხება ადგილობრივ ბაზარს, დავით, რეალურად ჩვენ ვიცით, რომ საერთაშორისო გლობალურ ბაზრებზე მიმდინარე მოვლენები ყოველთვის ახდენს გავლენას, საქართველოს არ არის გამონაკლისი, მათ შორის ადგილობრივ ბაზარზეც, ხომ? ესე იგივე შეიძლება ითქვას ნავთობზე და პრინციპში ყველა სხვა სასაქონლო პროდუქტის მიმართებით. და მათ შორის, რა თქმა უნდა, ოქროს შემთხვევაშიც დაახლოებით რა დიაპაზონში შეიძლება ჩვენ ნახოთ ადგილობრივ ბაზარზე ოქროს საბულაო პროდუქტის ღირებულების გაიაფება დახლებზე უშუალოდ, რა დრო სჭირდება ამას? ხო, რთულია ვთქვათ მაგალითად რამდენი პროცენტით შეიძლება გაიაფდეს, თუმცა თუ ეს სიტუაცია შენარჩუნდა, ამ სიტუაციაში გულისხმობთ ოქროს ფასები მსოფლიოში კლებისკენ გააგრძელა სვლა და პლუს ამას ლარმა სიმყარე შეინარჩუნა სხვა ვალუტებთან მიმართებით, ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ გარკვეული პერიოდის შემდგომ, მაგალითად რამდენიმე თვის შემდგომ, შეიძლება ეს აისახოს უკვე აქაურ ბირჟებზე ფასებშიც. გამიჭირდება რიცხვების თქმა, მაგრამ ეს პროცესი გარდაუვალი იქნება, თუ ეს ტრენდები შენარჩუნდა უახლოეს მომავალში. და შეიძლება ნახოთ მათ შორის ოქროს გაიაფება ადგილობრივ ბაზარზე, რაც ალბათ ჩვენი მაყურებლისთვის განსაკუთრებით საინტერესო იქნება. და საბოლოოდ რომ შევაჯამოთ მიმდინარე მოვლენები კიდევ ერთხელ საერთო ჯამში, რეალურად უფრო რეალურია და უფრო ასე ვთქვათ სწორი იქნება, თუ ვიტყვით, რომ კლების ტენდენცია გაგრძელდება გამომდინარე საპროცენტო განაკვეთების ზრდის, ასე ვთქვათ, მოლოდინისა, ხომ? შეიძლება ასე შევაჯამოთ ეს ყველაფერი. რომ შევაჯამოთ, უფრო მაღალი ალბათობა არის, რომ ეს პროცესი გაგრძელდება, როდის არის ბოლო, ასე ვთქვათ, უფრო სწორად, ფედერალური რეზერვის კიდევ მორიგი გადაწყვეტილების მოლოდინი როდის არის? მე მგონი ამ თვის ბოლოს, თუ სწორად. ხო, თვის ბოლოსთვის არის და ვარაუდობენ, რომ მინიმუმ 75 საბაზისო პუნქტით გაიზრდება საპროცენტო განაკვეთი. Ну ერთი საბაზისო პუნქტით გაზრდასაც ელოდებიან ეკონომისტების ნაწილი. და რაც რომ დავაზუსტოთ, საკმაოდ მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია. და კვლავ ისევ შეიძლება ითქვას, რომ ხისტი და აგრესიული პოლიტიკის გაგრძელებას ნიშნავს ფაქტობრივად. კი, ავტომატურად ნიშნავს, რომ გაგრძელდება ეს ძალიან ხისტი პოლიტიკა. გაცხადებული აქვს მოკლედ ფედერალურ სარეზერვო სისტემას, რომ ძალიან ეს აქტიურად აპირებს ინფლაციის წინააღმდეგ ბრძოლას. და პრინციპში ჩვენ სულ ველოდებით მათ შორის ევროპის ცენტრალური ბანკის მიერ ბანკის, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება საპროცენტო განაკვეთების ზრდასთან დაკავშირებით, მათ შორის ევროსთან მიმართებითაც საინტერესო და მნიშვნელოვანი მოვლენები ხდება გამომდინარე იქიდან, რომ ევრო ყოველდღიურად უფასურდება და სწორედ ეს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება არის, რაც მოახდენს გავლენას ამ ყველაფერზე. თუ როგორ ფიქრობ შენ, რამდენად მოხდება ეს ევროპის ცენტრალური ბანკი რამდენად გაამკაცრებს მონეტარულ პოლიტიკას და როდის შეიძლება ის მოხდეს? რაღაც პერიოდის წინ განცხადებებს თუ დაუკვირდებოდით ევროპის ცენტრალური ბანკის წარმომადგენლების, მათ შორის აშკარად ამბობდნენ, რომ აი გამკაცრების მოლოდინებს ქმნიდნენ, გარკვეულწილად ამბობდნენ, რომ დიდი არის ალბათობა იმისა, რომ გაამკაცრონ მონეტარული პოლიტიკა.
თუმცა დღესდღეობით იმის გათვალისწინებით, რომ ეს რეცესიის რისკები ძალიან მაღალია და ამას ემატება ის, რომ ენერგოუსაფრთხოების კუთხითაც ძალიან სერიოზული პრობლემებია. ამიტომ თავს იკავებს. თავს იკავებენ და არ არის გამორიცხული, რომ გაგრძელდეს ეს პოლიტიკა. თუმცა მოლოდინების კუთხითაც და ისეც მათი გადაწყვეტილება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ევრო-დოლარის კურსთან მიმართებით. ძალიან დიდი მადლობა შენ ამისთვის, ასეთი საინტერესო შეფასებისთვის, დაგემშვიდობები და წარმატებას გისურვებ. მე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახდათ დავით კეშელავა, ISET-ის უფროსი ანალიტიკოსი და საუბრობდით ოქროს მნიშვნელოვან გაიაფებაზე საერთაშორისო ბაზრებზე. ითქვა ისიც, რომ ამგვარი ტენდენციის გაგრძელებისა და მათ შორის ლარის კურსის სტაბილურობის პარალელურად ოქრო უახლოეს მომავალში უკვე საქართველოშიც გაიაფებდება გულისხმობს საბოლოო პროდუქტის გაიაფებას უკვე დახლებზე.